გუშინ აგერ პაცემული თქვენი მეგობარი და კოლეგა, რომელსაც პერსონალურად ნამდვილად არაფერს ვერჩი, მეკითხებოდა და არ ვიცი უფრო კარგად არ მინდა სიტყვის გამოყენება, მაგრამ რა გამოხატავს, აწვებოდა ბოლომდე, რომ მინდა თუ არა თქვენ იცრუეთ, როცა კონკრეტულ ადაზე ქონდათ მინიშნება, იყო ჩვენ შორის ხო შედგა ეს კამათი. თქვენ გამხელთ მეთქი, გითხარით მამხილეთო ბატონო მამუკაო და მე გუშინას გავაკეთე და ეხო უკვე მткиცებულებებით. დეკემბერში ევროკავშირის მიერ საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებიდან არაუკვიანეს ერთი დღისა საქართველოს პარლამენტის სამივე მოსმენით მიიღებს კონსტიტუციურ კანონს, რომლის თანახმად 2024 წლის და მისი მომდევნო საპარლამენტო არჩევნები სრულად პროპორციული სისტემით და 2%-იანი საარჩევნო ბარიერით. პირველი, მე თქვენ წარმოგიდგინეთ კიცებულება, სადაც დამტკიცდა, რომ სრულა ნარატივი, რომ კონკრეტული ვადა და დათქმა არ ქონდა მას, იმიტომ რომ დეკემბერში გარკვევით ამბობს ირაკლი კობახიძე და დიახ, თუ დეკემბერში ჩვენ ამას მივიღებთ, ჩვენ ავიღოთ ვალდებულება, თუ კანდიდატის სტატუსს მივიღებთ, რომ შეგვეცვალა ეს. ახლა არანაირი ვალდებულება არ არის დანარჩენი მომავლის საქმე. ერთ და მეორე, როდესაც იმაზეა საუბარი, რომ შარლ მიშელის ხელშეკრულებას მახსენებდით, ეხლა დღეს რო გადაიტანეთ აქცენტი აქეთ, ამაზეა საუბარი, რომ პირველი ხელშეკრულებაზე ხელი არ მოუწერია, ამ შეთანხმებას ხელი არ მოუწერია მეორე ხარეს თავარ აქტორს, ეს ერთი და მეორე, როდესაც ქართული ცნობა გამოსული ამ შეთანხმებიდან, ეს არ შეიძლება არგუმენტად მოიტანოთ. ამაში მდგომარეობს ამ თქვენი ნარატივის ურმაგი სიცხლე. დიდი მადლობა.